გამარჯობა. მოკლედ დღეიდან ვაპირებ, რომ დავიწყო YouTube ვლოგები რა. მე ვნახოთ სანდო რა იქნება. ძალიან საინტერესო იდეები მაქვს, საერთოდ რაზე უნდა გადავიღო, როგორ უნდა გადავიღო და რა უნდა გავაკეთო. მოკლედ დღეს არის პირველი ვლოგი, რაც იქნება ვიდეოს გადაღების შესახებ. ნუ ჩემი ერთი დღეც არა, მთელი დღე უნდა გადავიყო ხუში გრამი გავათენე და დღეს მთელი დღე უნდა ვიყო ხიზლად და ეს არის სასწაული მზის ამოსვლა. აი ძალიან ძალიან მაგარია, წითელი ამზე, ანუ მზისხევები არის წითელი და არის ძალიან ძალიან მაგარი. ესე იქიდან ამოდის და ძალამაზია ყველაფერი ამინა. წავედით ახლა. ჰიუ, მოკლედ ახლა მივდივარ, ნახო კაკიც და ნიკაც. მე რა უნდა გადავიღოთ ვიდეო, ძალიან საკეთი მე არავინ არა, თორე დამეჯახება. იე, არა, შეცარიელია თელი ქალა. დაურეკავება. სათხარცება მე იმენა შუქნიშანთან დგავარ, აი ცენტრში უეჭველი და მიახა შუქნიშანსკენ რომ გამოიხედო. აა ხედავ, კი მოვდივარ. ეხლა ნახავ, კაკიც არის, ანდროს არის, ნიკაც აქვეა. ბარო ბრად, რა ხარ? ბარო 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 რა ხარ? ანუ ჯერ ახლა ვარჩევთ რა უნდა ჩავიცვათ. მე რამე თეთრი უნდა ჩავიცვა. კარლომ უნდა ჩაიცვას რამე. რა უნდა ჩაიცვა კარლო? ჩაიცვი კარლო, კარლო ჩაიცვი რამე, ჩაიცვი კარლო. უნდა გავიხადო ძმაო რა. ა ჯერ უნდა გაიხადო ძმაო რა. არ ჯერ ახლა მივდივარ ჩვენ ლოკაციაზე, სადაც უნდა გადავიღოთ თი კადრი. კაკი რომ მოდის სკეიდით და თან ზეც იქნება. სადაც ახლა მივდივარ და ძალიან საკაიფო იქნება. აი სადაც 100 მეტრი არის. მალე მივალთ. უკან ნიკა მოყვება მანქანა. ცოტა წინ წადი და ჩვენ ხელს მოკიდებთ. ვაი! ვაი, მე წაღედო. მოვედი ლოკაციაზე, ახლა უნდა წავიდეთ იქ. და ძალიან საკაიფო კადრს ავიღებ ახლა. ეს იქნება slow 60 FPS-ში გადავიღებ ახლა გადავრთავეს და 24 FPS. დაილეცა. ანუ კაკი აილეცა და ძალიან გადაობა ვიდეო გამოვიდა. ეხლა გვირთან უნდა გადავიღოთ კიდე ერთი კადრი და მე წავედით ლინზა შევცვლი და მე იგივე კადრი ოღონდ სხვა ლინზით რა. და ძალიან საკეთო იქნება. აუ ე გააკეთე გვირთანე. მიდი. ეხა მოვჭით გვირაბის კადრებს რა და ეხა მივდივართ რომ აქ გადავიღოთ ძალიან საკაიფო კადრი ერთი. თუ კაკი არ დაილეწება, კარგი იქნება ძალიან. კიდე აილეწე, ბლიად. არა, ბლიად, თავიდან. წამო. კაია. როგორც იქნა ავიღეთ ყველა კადრი და კაკის ამჯერ აილეცა, მაგრამ არა უშავს. ლოკაციას მოურჩი, მაგრამ ელემენტი დაჭდა და ეხლა ანუ ეს ლოკაცია, ნუ ჯერ ბოლომდე არ მოურჩით. ეხლა ლინზა უნდა შევცვალო და მე უნდა ისევ იგივე გადავიდო. ისევ იმ ადგილას. წადი, წადი.
ვაიმე. ნელა არის ძალიან. აია. აა ძალიან აია. ესა კარლო. უკეთესია თუ თურქი. ეხა მივდივარ ზემოთ ცოტა რომ გადავიღოთ კიდევ ერთი ვიდეო. ამ დაღმაზე დავაში წერან და კიდევ აი გადავრჩინე მე გადმოვარდი. მე ზედ გადმოვხდი, მაგრამ აი გადმოხდა მაიყო რა. გამეცი რა ის კი კაი გასულ შევარქენეს. ეხა ამოვედით პლატოზე და კაკის გადავიღე ვიდეოები, ანუ დაღმაზე. მოდან ჩამოგორები საო. დაღმაზე დაეშვა და very choco bread yo bread yo bread chat uu gatavi bread gaerti shemiqs yo bread romerze ana usuli orze ara usha 3 saatis de bread bavshobo moglet ekhla ika chalichobs ragatsa kombos da me una gadaogo es ani kidan amova chemi instagram es ani andri coxi instagramze da follow it ეს არის იკა, ესეც დაფოლოეთ. და ეს ვარ იაკობი. მე ვარ იაკობ ბრიგუძე. ბრიგუძე, ჯეიკობ ბრიგუძე, მე დი იკა. ვე და ამას გავარტყი. აა, ვიდეო კაი. Let's go bro. და ბიჭო როგორ ხიე. დავა. დავა, მე დი. ოუ, იკა მეიოსე. იკა გვიყარხარ, იკა. მოდი ჯეტიას გიგებ. მიდი, იარე. ვაიმე! ანდია კეთებს იქიდან წინას ალტოს. ბოი! ძაზა кайფოა. ორი. სამ. ეგა ძალიან кайია. უ, ეს როგორ იქნა? მარტო როგორ იქნა? იმენა ძლივს მოუჩით ერთი კომბოს გაკეთება, 9:00 საათი არ. 9:00 არ, 15 წუთი. 15 წუთი ვიყავით. პროსტა ხან ვემზადებოდით. ხო, მაგრამ მანამდე ცხოვშებოდით. 15 წუთი პროსტა ვემზადებოდით ერთი საავტოსთვის. ო, მაი გად. მე გუბრი ვამჩენენ, თქვია მიახტი იქიდან. Вообще имас ахтеба, бичо, гижига. О! А, богра. Бля. А, я не знаю.
ხო სამწუხაროდ მე დღეს ვერ ვარჩიშობ იმიტომ რომ ფეხი მკივა მაგრამ მე ვიღებ დღეს მოკლედ ეხლა მოვჩით არ კურს პარკურ პარკში და ეხლა მივდივართ უკვე სახლებში მოკლედ იმშვიდობებით აქვე შემდეგი ვლოგი დაიდება ეს კვირაში ანუ ყოველ კვირა ვაპირებ რა ყოველ პარასკევს ვაპირებ რომ დავდო ვლოგები საღამოს 10:00-ზე დაიდება ყოველი ვლოგი ეს არის პირველი ვლოგი და ვფიქრობ ძალიან ცუდის არ გამოვიდა მაგრამ ნელ-ნელა განვითარებ რა თქმა უნდა ყველაფერი პრაქტიკა რაც კიდე საერთოდ ყველაფერი გამოგივა უბრალოდ უნდა მოინდომო ცადო და მე განავითარო რა და მიზანს მიაღწევ აუცილებლად აი ხო კიდე ავედი და გამოიწერეთ ჩემი არქი და კომენტარეთ როგორ მოგეწონათ ან არ მოგეწონათ ვლოგი რა შეიძლება ზედმეტი იყოს ან რაღაცა და უბრალოდ ანუ თუ გაინტერესებთ რა ჩემზე რაღაც გაინტერესებთ მოკლედ ყველაფერი ინსტაგრამზე რა მოკლედ დამოუკიდებლად ინსტაგრამზე გამოიწერეთ არქი და კომენტარეთ და ლაიქეთ გააზიარეთ მეგობრებს აჩვენოთ და ყველაფერი ანუ კარგად ყავა დამჭირდება Thank you.